Erosi Kitzmarishvili's მეუღლე Kitzmarishvili კომპანია Rustavi Oris potential მყიდველებს მოუწოდებს თავის შეიგავონ სადავოქონების ყიდვისგან. Მან დღეს Rustavi Oris 30%-იანი წილის მოთხოვნით სასამართლოს მიმართა. Როგორც Kitzmarishvili აღნიშნა, Rustavi Oris დამფუძნებლები წლების წინ მათი ნების საწინააღმდეგო დაათგომარეს წილები, მისივე განმარტებით დავა Erosi Kitzmarishvili 2009 წლიდან დაიწყო. Erosikits Marishvili's da Kibar Halvashis dava, es dava dghes ar daqebula, matchoris dava 2009 cels daiqo. Soret 2009 cels sasamartlom daadgina, rom მოპასუხეს ქიბარ ხალვაშ და პანორამას აქვს დარღვეული ხელშეკრულების უფლება, მათ არ აქვთ გადახდილი თანხა და სწორედ ამ დავის გაგრძელება გახლავთ დღევანდელი ჩემი სარჩელი. Ამ სარჩელის შეტანა კიდევ უფრო იმ ფაქტმა განაპირობა, რომ ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ ქიბარ ხალვაში აპირებს რუსთავიურის წილების გასხვისებას.